დრო ყველაზე ძვირფასია. ჩვენ თვის განკუთვნილ დროს ჩვენი გულისცემა ითვლის. გულმა რომ საათივით იმუშაოს, კვებას ჭირდება. ტრიმეკორი ემერი კვებავს გულის კუნთს 24 საათის განმავლობაში. მე ვიღებ ტრიმეკორი ემერს, რომ ჩემმა გულმა სიბერეშიც საათივით იმუშაოს. მიიღე ტრიმეკორი ემერი. გაიხან გრძლივე დრო. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ექიმს.